შინაგან საქმეთესამინისტროს საქართველოს სასაზღვრო პოლიციის მეოთხე სამმართველოს მესაზღვრე ხუჭა კოკუაშვილი კიკბოქსინგში მსოფლიო ჩემპიონი გახდა. მსოფლიო ჩემპიონატი ქალაქ ანტალიაში ჩატარდა, ქართველი მესაზღვრე დედოფლისწყაროს სპორტული გუნდი ჩემპიონის სახელი გამოდიოდა. 23 წლის ხუჭა კოკუაშვილი ყველაზე პრესტიჟულ წონაში 86 კილოგრამში ასპარეზობდა. მან აშკარა ოპერატესობით 4 ბრძოლა მოიგო და აქედან 3 ნოკაუტით. ქართულმა მესაზღვრემ ევროპის და მსოფლიო ჩემპიონები დანიელი, თურქი, ალჟირელი და ხორვატი სპორტსმენები დაამარცხა და მსოფლიო ჩემპიონობა მოიპოვა. ძალიან ბედნიერი ვარ, ამ ყველაფრით, რათა ჩემი ქვეყნის სახელი, დროშა, ჰიმნი გავიტანებს მსოფლიო არენაზე, ავიხდინე ბავშვების შესრულება, მივახცე დასახულ ვიზას. ჩვენ საქართველოს ულოცავ ამ დიდი წარმატებას, მსოფლიო ჩემპიონის. ჩემპიონატზე გამარჯვებას 86 კილოგრამის წონის კატეგორიაში. ჩვენი საქართველოს წარმომადგენელი ფიჩა კუპოშვილი იყო პირველი.